მე ხლა მოვედი ისეთ ადგილას, სადაც მინდოდა მთელი ბავშვობა მოუხვედრილიყავი, რადგან იყო ყოველთვის ჯადოსნური ეს ყველაფერი, თეთრი ხალათი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მივხვდებით, რომ ექიმობას გულისხმობ. ყოველთვის მინდოდა, რომ ერთი დღე მაინც ყოფილიყავი ექიმი და თან ჩემ პატარა როცა ვიყავი, ბებიაჩემი იყო ექიმი და მის ხელსაწყოებით სულ თამაშობდი და მთელ ოჯახს ესე დავაჯენდი და ხან სისხლს უღებდი და ხან რა დიაგნოზს უსვამდი და ხან რას და დღეს მე მომეცა საშუალება, რომ ზუსტად ეს პროფესია მოვირგო. მე ვთვლი, რომ ჩემი აუხსნელი ოცნება გავხდარიყავი ექიმი, ამიტომ დღეს ავიხდენ ამ ოცნებას ერთი დღით, სულ ცოტა ხნით მართალია, მაგრამ ჩემთვის ეს იქნება ძალიან დიდი საჩუქარი და საჩუქარს რადგან ვახსენებ, ზუსტად ისეთ მაგარ ადგილას ვარ, რომ სულ საჩუქრები ჩნდებიან აქ, ამიტომ წავედით ერთად ნახოთ საქართველოს საჩუქრები. ეხლა მოკლედ მე მოვირგებ თეთრ ხალათს და იწყება მე მგონი ჩემთვის ძალიან და თქვენთვისაც საინტერესო თავგადასავალი. მე უკვე მოვირგე თეთრი ხალათი და მივიდივარ იმ საოცარი ადამიანების სანახავად, ვისთვისაც მოვედი და ქალბატონი სოფო გამიწევს ეხა მეგზურობას, იმიტომ რომ მარტო რა თქმა უნდა დამეთანხმებით, რომ რთულია გაუძღვე ამ ყველაფერს, გამარჯობა. რატო ტირის ეხა ეს? დედასთან მივეწერე, მერე უკვე გაჩერდა. ამას დიდი ბედნიერება მგონი არ არსებობს და მეთანხმებით, იმიტომ საოცარი უმრავლდებით ერი. მინდა რომ გამიწვეთ ახლა და რაღაცები მანახოთ და თან მასწავლოთ. მე თქვენ მოგყვებით თუ შეიძლება. წავედით. გამარჯობა. ხვალ ეწერებით, ხვალ ხო? პირველი შვილია. რა მაგარია, რა ბედნიერი ხართ, ძალიან ბედნიერი, რომ ესეც საოცარი ყავთ და კიდე ყავთ სახლში ერთი საოცარი ხო? ცოტა რომ დაგამუნჯებს ისეთ საოცრება, მიუხედავად რომ საკუთარ თავზე ეს ყველაფერი გამოცდილი მაქვს, ეს რაღაცა საკუთარ თავზე კიდე სხვა არის. აი მე გადავიწყე ბაიცის ამ ყველაფერმა და ეხა თავიდან მაქვს ეს განცდა და თავიდან მახსენდება ბევრი რაღაც. პირველი შვილი რამდენი წლის გავს? ორი წლის. ესეთი პატარა ხალხა. აი თოლი გაახი. რა მაგარი, აი ყოჩაღი დაქვია ამ ყველაფერს. ეს ადამიანი რამდენი დაიბადა, შეიძლება რომ ნახოთ. მარტა დაიბადა 3 და 651 სანტიმეტრი. ძალიან ლამაზი ხარ შენ. გილოცავთ, ბედნიერ დედობას გისურვებ. ეხლა მოვინახოთ კიდევ ერთი პაციენტი, პატარა ადამიანი, თავის დედიკოსთან ერთად ათქვა უნდა. შეიძლება შემოგვიშვებთ. გამარჯობა. აი როგორ ადამიანთან მოვედით ეხლა. როჩი სახელი მაინტერესებს და სქესი არ შემიხედავს და მაგით. სახელი არ აქვს ჯერ? აქვს არიან ფილოა და ალექსანდრე. ორივე ძალიან ლამაზი სახელი და ორივე ძალიან მოგიხდება შენ საოცარო ადამიანი. გილოცავთ, ძალიან დიდი მადლობა რომ შემოვიშვით ცოტა ხანი თქვენთან. ბედნიერ დედობას გისურვებთ პირველ რიგში. ვერ ვიცი, მინდა რომ ვაკოცო ბევრი. აქ რომ მუშაობ ადამიანი მართლა ძალიან ბედნიერი ხარ. მყავს მაგალითად მეგობარი, რომელიც არის ახალწელს დაბადებული. ხშირია ესე ახალწელს დაბადებული ადამიანების რაოდენობა? არის როცა მინდა სპეციალურად აგებია. მართლა?
ეს არის ჭკვიანური აზრი. მე მივხვდი. აი ტყუპების შემთხვევაში ვთქვათ, აი ერთი რო ჩნდება ღამის 11 საათსა და 58 წუთზე და მეორე ჩნდება 12 საათსა და 2 წუთზე. უკვე სხვადასხვა დღეს დაბადებულები არიან ხო ტყუპები? გქონიათ ესეთ შემთხვევა? აი ჩამოვაკი როგორია. და ამ დროს ტყუპი გქვია, მაგრამ სხვადასხვა დღეს ხარ დაბადებული. ჩვენ ახლა მოვედით ძალიან საინტერესო ოთახში, სადაც მე 9 თვის განმავლობაში დავდიოდი თითქმის მე მგონი ყოველ დღე. ყოველ დღეს ძალიან ხშირად. სწორედ ადამიანები, ქალბატონები, მშობიარობამდე თავის შვილს პრინციპში ხედავენ პირველად აი აქ, ამ ოთახში, ამ გამოსახულებაზე და მათ გულისცემასაც ისმენენ და მოდით ერთად მოусმინოთ საოცრებას. ვაიმე, ხედავ რა საყვარელია. გოგო, თუ ბიჭა თუ არ არის ბიჭია. Nobody ain't a problem girl. Just give me the time and the place now. სახელი თუ გაქვთ მოფიქრებული? ვაიმე, პატარა ნიკოლას ვუყურებ ახლა, რომელიც დაიბადება, ну არც ისე მალე, მაგრამ მაინც მალე. ცოტა მუზიკას აისე ჩეკსნება. იცი მე პირველად რომ მოვუსმინე საკუთარ შვილის გულისცემას დავიწყე პირილი. საერთოდ ვიტირე, ვერ გაიგო რატო, მაგრამ პირად მოვთქვამდი. მე მგონი თქვენ გყავთ, იცით? გაიცინა ვაიმე. ბედნიერ დედობას გისურვებ. ძალიან ბედნიერს თან. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ისეც? მოვედი ერთ-ერთ ჯადოსნური სამყაროდან და ისე ვარ, ყველაფერი გამახსენდა საკუთარი თავი და სიარული ინტენსიური ეხოსკოპიაზე და საოცარია მართლა. მე მგონი რომ ძალიან საინტერესო ჩაიარა დღევანდელმა ჩემმა ვიზიტმა ამ საოცარ სამყაროში, ჩემთვის ჯადოსნურში და აუხდენელში, მაგრამ მაინც მგონია რომ ნაწილობრივ ავიხდინე ეს ყველაფერი და არც კი მჯერა რომ დღეს მე აქ ვარ და თეთრი ხალათი მომშვენებ. შეიძლება ერთ მშვენიერებას მე თვითონ შემოგისეირნოთ ოთახში თქვენი პატარა. ნახოთ, იქნებ პროფესია შევიცვალო, არ ვიცი. დიდი მადლობა რომ დღეს იყავით ჩემთან ერთად. ბედნიერი ვიქნები თუ თქვენც ცოტა ისიამოვნეთ ამ გადაცემით და თუ ცოტა მაინც გამიცანეთ. ეთილი სურვილებით გემშვიდობებით.